ისე მიყვა ძალები და მეგობრები არის. ბობი ერთი, ეს ლედი მეორე, შარიკა მესამე და ტაზანა ოთხი. დაგეკარგა კიდე ფეხმძიმე თუ იყო მიდა. ეს იგი ჩამიჭრიან შუქსა ჯერსო ისეთი შუქი ყოშულა როგორც ახლა ვერ ამხედავ ვეყდა ესე ვერ ტელევიზორს უყურებ ვერ ბავშვს უყურებ სუ დაუბრმავდი ჯეხო დაუბრმავდი სუ დაუბრმავდი ეს თვალი არაბა მეუთეც ვეღარაფერს ახედა სუ დავანტყობ და გაუბედურდი კარი ხოდა თუ მაძლევ არა რაღაცე მიწყვიტა არ გიხდით სპი კასპი ესეც კასპი აკეთებს რომ მაგდები საწავით ეს საწავი ყან ეს აი სანამ დევია უშულო ეს ავატობა ეს ბავშვი ავატობი მოს ბილტები სადება გავწეული პროხები აგებას ველო უკუდალო დიდი უკუდალო რა გავაკეთო აი ეს